ხენიანი და სეული ლიდერები შემდეგ შეხვედრაზე შეთანხმდნენ. კიმ ჩენ ინი და მუნ ჩჟე ინი მოლაპარაკებების მორიგ ეტაპს სექტემბერში გამართავენ. ამის შესახებ როიტერსი წერს, მოსამზადებელი შეხვედრა, რომლებზეც მოსასწრული ქვეყნების დელეგაციებმა მომავალი სამიტის დეტალები დააზუსტეს, დღეს დემილიტარიზებულ ზონაში გაიმართა. სექტემბრის სამიტზე კი კიმ ჩენ ინი და მუნ ჩჟე ინი ერთმანეთს მესამედ შეხვდებიან. სამიტის ჩატარების სავარაუდო ადგილად ხენიანი სახელდება.